ავია-კომპანიები აირზენას დირექტორის განცხადებას ეხმაურებიან, სადაც იასე ზაუტაშვილი განმარტავს, რომ ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის საგანგაშო მდგომარეობაში და სასწრაფო რეაბილიტაციას საჭიროებს. ავია-კომპანია ჯორჯიან ინტერნეშნალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე აირზენას წინააღმდეგ მგზავრების დაშინების მოტივი სისხლის სამართლის საქმის აღძვრას ითხოვს. ის ტევე სამთან აცხადებს, რომ აირზენას ეს ქმედება უცხოური კონკურენტი კომპანიების დასაფრთხობად არის გამიზნული. ჯემალ ხახუტეიშვილი განმარტავს, რომ აირზენას სურს ბაზარზე ერთპიროვნული მოთამაშე გახდეს. მე სისხლის სამართლის დანაშაულად მიმაჩნია განცხადებები მის შესახებ, რომ ავიაკომპანია აცხადებს, რომ დღეს ხვალ შეიძლება რეისები დავხუროთ, თბილისის აეროპორტი არ ვარგა, უნდა დაიხუროს, იმიტომ რომ იქ ფრენები უსაფრთხო არ არის და ამის შემდეგ ის აგრძელებს ფრენებს თბილისის აეროპორტში. ეს არის ავანტიურისტული განცხადება, რომ საზღვარგარეთის დიდმა გადამზიდველებმა შეწყვიტონ საქართველოში ფრენა და იფიქრონ იმის შესახებ, არის თუ არ არის საქართველო უსაფრთხო. ჯემალ ხახუტეიშვილის აზრს იზიარებს ავიაკომპანია პეგასუსის ქართული წარმომადგენლობის დირექტორიც. ლევან ელიზბარაშვილის განმარტებით ასაფრენ ბილიკს შემოწმება ყოველთვე უტარდება. აქედან გამომდინარე, მისი განმარტებით ასაფრენი ბილიკის გაუმართავობაზე საუბარი უადგილოა. რა გახდა ამის საფუძველი, მე ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ თუ ეს საფუძველი რაღაცა არსებობს, რაც შეიძლება ბატონ თამას კონდეს მარტო ან აიზენას რომელიმე სხვა წარმომადგენელს, მაშინ ნამდვილად სწორად ვძანებთ, რომ ეს რეისები მან უნდა შეაჩეროს. კონკურენტი ავიაკომპანიების ბრალდებებს უსაფუძველს უწოდებენ კომპანია აირზენაში, თუმცა დეტალური კომენტარის გაკეთებისგან ჯერჯერობით თავს იკავებენ.